გამარჯობა, მეგობრებო. სამთრის წეში ვართ. იწვიმა. დამასვლა. მაგრამ არაუშავს, გადაიღოთ ისყალობით. წვიმა კაია ხოთაშორის რაღაც რაღაცებისთვის. ასე რომ ეხლა მინდა ერთი ვიდეო გადავიღო. წეში ტუალეტის მოწყობაზე. ეხლა ვიცი ბევრს გაკეცინათ, წეში ტუალეტი რა დგინდა. ჩვენი დიდი წინაპარი ადამი როგორც მოუნდებოდა, ან სირბილის დროს აკეთებდა მაგას, ან ჩერდებოდა და იკუზებოდა. მაგრამ რასაც ახლა მე გავაკეთებ, ეგ არ არის კომფორტი. შეიძლება ვიღაცამ კომფორტიცაც გააკეთოთ, მაგრამ თუ ყავთ ვიღაცა დაჭრილი, ან ფეხს მოტეხილი, ან ფეხ ნაღზობი, რომელიც ვერ იკუზება, ანუ ან წევს, ან შეუძლია რომ წამოჯდეს მარტო. და რაღაც ისეთ მდგომარეობაში ხართ, რომ ანუ ორი დღე გიჭირთ და ყოფნან, ანუ ძალიან ცოტა ფიქრობს, იმიტომ რომ არც ერთ კინოში კაცი ტუალეტში როგორ მიდის არ აჩვენებენ. თუ აჩვენებენ იქ უნიტაზის უკან რაღაცა საიდუმლო კარებები, კოკაინს ხარშავენ რაღაცა, მოკლედ ესე ბუნებრივ რაღაცებს არ აჩვენებენ. აქედან გამომდინარე ხალხმა არც იცის ეგ როგორ ხდება. არა და ძალიან საჭირო რაღაცა არის აი ესეთი სიტუაციები, როცა არის კაცი ფეხნაღძობი, ფეხმოტეხილი და ასე შემდეგ. მარტო წამოჯდომა რომ შეუძლია და აი ეს ფეხი აქ გაკავებული. უნდა გქონდეთ ორი ცალი ტოტი, ტყეში ძალიან ბევრი ტოტებია და ორი ცალი თოკი უნდა გქონდეთ. როგორც ვთქვი, თოკი თქვენი მეგობარია და დავიწყოთ აი მის გაკეთებას, როგორ უნდა გაკეთოთ. თუ ეს არ აგაქვს, რა ქვია, თოკი, შეგიძლია ხის ტყავებითაც გააკეთოთ. ეხლა ოღონდ ყურადღება მიაქციეთ, რომ იყოს ძალიან მკრივი. ქვემოთა ტოტი სადღაც ისეთ მდგომარეობაში გააკეთოთ, დასაჯდომად იყოს მოსახერხებელი. იპოვნეთ ორი ხე, ესე რომ ნუ იქნება ძალიან დიდი. ეცადეთ რომ ეს იყოს მყარად. იდეით რამეს გეტყვით. ანუ რო გააკეთებ ზე დაუცველ დაჭიკი და ყურადღება მიაცეთ, ეს უნდა იყოს სქელი ტოტი. მოსახერხებლობითაც შეგიძლიათ ეს გაუთვალოთ და სწორე გააკეთოთ და შემდეგ მეორე ტოციგეთ. რა უნდა ეში თუ თოკი გაქვს და რაღაცაში გამოიყენეთ, არ მიაგდოთ მერე, ან თუ რამე მიაბი და დარჩა არ გადაჭრა, თორე მერე დამერწმუნეთ, დაუწყებთ იმას ზებნას და ასე შემდეგ.
წარმომიდგენია რომ წაიკითხე ტუალეტი ტყეში როგორი ღიმილი მოგივიდა სახეზე, მაგრამ მე მქონდა ზუსტად ეგეთი შემთხვევა. კაცი ვერ დადიოდა, ანუ შარში მოყვა და რო თქვა ტუალეტში გვინდაო, გვინდაო, ყველამ დაუწყეთ ერთმანეთს ყურებაზე არ ვიყავით რა გაგვეკეთებინა. ამიტომ მინდა რომ ეს იცოდეთ როგორ ხდება რა მეგობრებო, ამაზე ბევრი დრო არ დაგეხარჯებათ. მოვარ ექიდან. ანუ დასვლით დაჭრით დასვავთ ესე, აი ესე გადააწვენთ. ძალიან სასაცილო კი ვარ ეხლა ალბათ ამ მდგომარეობაში, მაგრამ ეს არის ტყეში ტუალეტი. ეს შეგიძლიათ უფრო ახლო მოწიოთ, აქ ორი ცალი ჯოხი დაუმაგროთ, რომ ხრებზე ჩამოედოს დაჭრილს. ჭაჭრილი შეგიძლია თვითონ ჰორიზონტალურ თითქმის აი ესე დახრილ მდგომარეობაში 45 კუთხით დასვათ, ქვემოთ 54-ით. ის უწმინდურობას დაბლაწავა. უწმინდურობა რა ჩვენში როა და რო გამოდის, აი ბრალი იმას ვისაში არის და იქიდან რო არ გამოდის რა. ძალიან ეგეთები რო არიან, აი კახეთში ცხრენოს რო ეძახიან. ეს რაღაც ცოტა შორს მომივიდა, მაგრამ შეგიძლია რომ უფრო ახლოს გავაკეთოთ ეს მოციოთ ესე. ანუ იმედია რა ვიცი ახლა ტყეში ადამიანის პოზაში ჩაკუზვაც მომენტ მოსულა, მაგრამ ტუალეტია რა ხალხო. თქვენც გამოგადგებათ, ეხა ღმერთმა დაგიჭირდა. არ დაგაჭიროთ ეხა დაჭერის ესე ტუალეტში წაყვანა, მაგრამ აი ეს არის ძალიან მოფიქრებულად გაკეთებული კაი რაღაცა. ამები შეგიძლიათ ამოჭათ, როგორც გითხარი, გაასუფთავთ, რომ უფრო მოსახერხებელი იყოს. თუ ეს სტოკი არ არის და ძალიან გეჩქარება, შეიძლება მარტო ეს გააკეთო და კაცი დადგეს და ბეჭებით დაიჭიდოს მეორე, ანუ თვითონ დაჭრილი, ვისაც არ შეუძლია თავად ტუალეტში გასვლა. ეს უფრო სტაციონარულია რახან ხელების ჩამოსადებიც აქვს. აქ შეგიძლია ტუალეტის ქაღალდი ჩამოკითეთ. აი სულ ეს მინდოდა მეთქვა ტუალეტის გაკეთებაზე. არხი გამოიწერეთ, ვიყურეთ, მომოვორჩი ხომ რამდენი მეგობრები.